გიაქ ვითხარით რა ინტრიგა ამ თელ საიან პროექტში? ცოტა უცნაურია ჩემი მონაწილეობა ამ პროექტში, მოგეხსენებათ ლიკა ყაზბეგის ცნობილი პროექტი იმას დედოფლები. გადავწყვიტე რომ ამ პროექტს დაურთო ჩემი ქორწინება. Arasasiamono situațiები იყო, იმიტომ რომ ოჯახი იყო წინააღმდეგი, ანუ დედოფლის ოჯახი იყო წინააღმდეგი და როგორც იქნა, გადაწყდა, დავილაპარაკეთ, მივედი, ხელი ვთხოვე და ახლა მოგეხსენებათ ეს სიტყვა რომ ექსკლუზივი. Რაღაცა პირობას გაძლევთ, ექსკლუზივს თქვენ მოგცემთ, ოღონ ჯერ არ ვამბობ, იმიტომ რომ მე მჯერა ცოტა ცრურწმენების და რამდენი რაღაცა ვთქვი, იმდენი ჩაიშალა და აქედან გამომდინარე აი ამ პროექტში, ლიკა ყაზბეგის პროექტში მოვაწერ ხელს ჩემს ამ შემთხვევაში ახლა ეს დაფარული აღარ არის მეოთხე მეუღლესთან ერთად. Როგორც უკვე ცნობილია ეს ადამიანი, რომელთანაც ხელს მოაწერთ, არის საზოგადოებისთვის ცნობილი პიროვნება. კი, ცნობილი პიროვნება. მისი წლოვანება გაგვიმხილეთ ბატონო. ჩემზე არის ბევრად პატარა, მე 51 წლისა ვარ, ბევრად პატარა და ძალიან საყვარელია და ძალიან აი ეს ის არის ვისაც ვეძებდი. Და რომელ სფეროში მოღვაწეობს, მომღერალია, მსახიობია? Არა, ახლა ეგ თუ მომყევი და მე გვარი რაღაც, არა, ჯერ ვერ ვიტყვი. თქვენ ის ძალიან გიყვართ ალბათ. Მე მასზე გონება მეკეტება. Ძალიან მიყვარს. Აუცილებლად მინდა ბავშვი, ჩემი შვილიშვილი არის 9 წლის და მე მინდა რომ ჩემმა შვილიშვილმა ძმობა გაუწიოს ჩემ შვილს და ძალიან მინდა ბიჭი, მე ორი გოგო მყავს და მინდა ბიჭი. ლიკა, მომიყევი დედოფლების ახალი სერიის შესახებ. Ეს არის მორიგი ფოტოსესია, მოგეხსენებათ, რომ ყოველი პროექტის წინ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო ფოტოსესია და ახლა დღესაც გვაქვს ისევ კვლავ რეტრო ატელიეში ეს დადგმული ინსცენირებით არის დღევანდელი ეს ჩვენება. დღეს პატარა დედოფლები მოვიყვანოთ ფოტოსურის პირველად და ნახეთ რომ მომავალი სიძე გია იყო ჯაჯანიძე, რომელიც თუ შეყვარებულია ბიჭი და გადაწყვიტა რომ ჩემ ჩვენებაზე მთხოვა უბრალოდ, რა თქმა უნდა, მეგობარია და უარს ვერ ვეტყოდი ასეთ რამეზე და ხელს მოვაწერებ. ყოველი ჩვენების ბოლოს, ყოველი პროექტის ბოლოს იცით რომ ხელს აწერს რომელიმე ცნობილი ადამიანი და იგი ამ გადაწყვიტა რომ სწორედ ჩემ ჩვენებაზე გააკეთოს ეს საპასუხისგებლო ნაბიჯი. Და უკვე მზად არის ამ ყველაფრისის, როდის არის დაგეგმილი თარიღი? Ძალიან მალე, შეიძლება ორ კვირაში. სამ ორ კვირაში გაიგებთ თუ ვინ იქნება მისი რჩეული. Manamte unde gîtrat să mai citeam să arăți. Am avut și șen. Am avut. Iar vin unde mă iubeam să văd. Me arăți. Arămina. Tu ce n-ar gău? Arămar la arăți. Nu gândi ce mai gîtrat să văd. Ba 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 ba.